ვადვალი კაერტი მომიყევით ერთ როგორ იყო ხრუშოვის უპირატეს ამეთქებას. ძოს ქართველების გასახლება უნდა სოვალს კრასნან ტუნისში აშენებულა. ქინული დილის სახლები რაღაც 4 მილიონამდე და დიაგრუზი ნახო ამბობდნენ. ისე ვინ გასწავლოთ ამ ბობის დამზადება ერთ ეს ბობის დამზადება რა უნდა და აუდიოდი დიგერობია ყველა მეორე ზაღოდა რომ მოგვლა ფრიჩოს მოგვლა და ახლა რას ვიტყოდინ ეს რა დემდობდი თვალთა თორე კაცის ბლედი არ უნდა ქატანერდა მიგოს ბატვალი კაერტი მომიყევით ერთ როგორ იყო ხრუშოვის უპირატეს აფეთქებას როგორ იყო და სწავლობდი ტექნიკუმში და შემდეგ პიროვნების კუდის დამუშავება აქვს მთელი გაზეთები შეძრალებული იყო მაგით და თანაც ახლა ჩვენ თოვლა შეყვარებული იყო სტალინზე ახლა ინდენად არ ვარ განწყობილი სიყვარულის მან სტალბოთ მაინც მიემაღება მაგრამ ბოლოს დედა ხა ესეთი ხმები რომ თითქოს ქართველების გასახლება უნდა და სტალბოს კრასნან ტუნისში აშენებულა ქინული დილის სახლები რაღაც 4 მილიონამდე და დიაგრუზი ნახო ამბობდნენ და ეს უკვე სად გაიგეთ ეს ქართველების გასახლება და ხოშოსო? გავრცელდა შიგ თბილისში. რაღაც პანდემია ჩამიედან ამბავს. იქიდან ის იყო თბილისში იმაში. ნუ თვითონ სახლები შენდება და ქართველებისთვის. და ეს მიახლოების სწორი იყო. ამან კი არ უანთობა და რა პანდროდული სული განწყობილებან და ყველა მეორე ზაღოდა რომ მოგვლა ხოშოს მოგვლა და ახლა რას ვიტყოდინ ეს რა დემდობდი. თვალთა. თორე კაცის ბლედი არ უნდა ქათანერ და მიდა. так мухта сурови люди сурвилас конкурси у გამოცხადებული და თამთანესები აროთ რა ხო სურვილას კონკურსი у გამოცხადებული და თანაც ჩემი ნაცესვარი კინოსტუდიაში ადმინისტრატორად მუშაობდა თემიზამულას მაშინ მიხვედ მექვაბიშულთან არა ხო და მან ნისურ მე მეზერდა მე შენ გავიარე მასთან და გეძერდი შენ მითხრა და წამოვანა მაშინ მოდა იქ არის მათგანი მე ახლა დექსიზა მაგითხენ ვეწონეთ ვარ მივეწონე მაგას არ ვიტყვი და დაგიძახეთ შემდეგ და ამით დამთავრდა ყველაფერი შემდეგ ჩამოვარდა ამ თამაზე ზოგადად მომი გეკეთება შეიძლება მე ვთხარი ზამაზე პრიმიტული წესით გავაკეთებ ჩამოასხონ ფორმას გავაკეთებ ფორმას ცეხაში მე ყალიბს უღეთ შემდეგ ვიდან ჩამოასხანეთ და მე შეგვი ჩაგვრი ჩავდა აბსოლუტს მე ჩავგდის რა რაღაცა ამონალი ქვია მას შემდეგ შევერთეთ პეცილდანის მოგდემით ხოლმე მე ვისტრიტმენტი დიამეტრი ამ დიდი ხლა დიამეტრი ზუსტად ვერ გამოსაზღვრებ ანუ ვიფიქრე რა უფრო დისტრიტმენტი უმეტეს დიამეტრი ორი შემთხვევაში ეს დემო მოის ვინახლა ვოთარი მოგვიშვენო და შემდეგ ეს მელაზე მევიდა სულიერ შემთხვევაში. კიდო ნორიელი მოა მასანჯი. ეს არამოდიოდა ასე. და არამოსული იყო მაშინ. ბოლოს ამევიდა და მასლოდა მე გამოყვანი იქიდა როგორია, როგორია და ეს კი მითხრა მე დაბნიში გავშულილო თამას. იზა 50 მეტრის დიამეტრი ახლა აი რა შეიძლება ადრე უნდა გავარდი. ისე ვინ გასწავლოთ ამ ბობის დამზადება ერთ ეს მომენტში? ბობის დამზადება რა უნდა და აუდიოდი დიგერობია. мама ჩემი აგრონომი იყო და აკეთებდნენ ტრანშიერს მისთვის რაღაცა მანდარინს და ლიმონებს ის გაფეთქებდნენ ხო და ნაყურები უყაი მაგამბას თანაც ეს ფანი დადიოდა შემდეგ სათავზოვოთ აგენ ცხოვრობდნენ ჩვენთან მეზობლობაში და ჩავდნენ იმას ჩავიდა ნამნამ და ისრიდან ტბებში და უზარმაზარ განმახევით შეოდა და გიგვა ცულ კანახეთ ჩამაში ვარტული ასე იყო იმბა ეს როდით ისე ხრუშოვს ბომს მაშინ ხრუშოვსი არა ვის არ მოსვიდი ბონს მაშინ და ერთი ვიუა მაგრამ ახლა მას იკაგებს არ მოძღოდები კიდევ დავარებს რომელიც მას ვთხარი რომ მანდამან თავს არ იგლავდი ზემოდან იყო დაძოლა ცეგიდან თვარა დედა არ იგლავდნენ თავს ჩვენ გულის და რავიც მაშინ მოსვიდი და ახლა რავიც მეგუნები დაანაც თუ ხათამი არ დამილავს ახლა ათს როგორ მოგულავთ ზე 1000 კაცი გადარჩენილი ზოგიდან დროის, ზოგიდან სწორი ზო. დაგიწუნეს ბომბის მეთოდი, როგორია? ბომბის მეთოდი დაიწუნეს. არ მიწყრენ, მან დაიწუნენ. პრიმიტული იყო და ამიტომ. აგი იყო და ამდამთავრდა ჩვენი ზოგი. და გაამზადეთ ბომბის ყალიბი. ბომბის ყალიბი კი არ გამზადე, გავანტე, გავაკეთე სახლში. სოფელში ჩამოვედი.
Այն ծմինդո դարոն է, ձեր ասում մությունյած մետրի։ Հոտակ է նոնգայ էր, որ տանենք է դպիլիս։ Հադար է մել չէ կոստումում բատ։ Հաղաց մոգզանիր եմ գովիսով դիտ։ Հոտասոր մի ուրադան ուրադ Հալո բազի է կոգի, հարի կազերելի դիվալ մենք ուտարը, սախար մարա ագը սատացքորով դի հարվալ մենք, մամիդա չէ ընտանումա, հարամելի գաբրին դա ուտարը ծեմիտա։ Համիդա գիտխոտ տեղլով, Հանանդրը ուղիտակ այնդարը ուղիտակ, այն ոշկացի։ Իս է մարդլան ունդոդա խրուշավիս մոգլավ է կավիշուրս դա մելածես ուղատղով դիտքը։ Մելածես կիտով էրգետքը ունդոդա մանան, նկավիշուրս նաղդած ունդոդա։ Նկավիշուրս Մագրան գերցի ացիսկում ավոպելու ար, ես եկո կագելի աչեմի դամցուելի, թու ախլաց ասխան լերջին ասխոն ախմերտմանը միստինատեսայլի մերտոն դիտխան զամգով, նիվան չեմ զետ խամաց ավտունդա դամցուելիվ, Մագրան Հանարջ են նանցոլ ես ուրեմ դիկ, այդ համադեմի մողոնը, Մագիդասան համադեմի դատգեմի, չէ միչէ խզուլով, ախրան մողգուրդեմի, նաղդատք այդ համադեմի կլեմոտ, ես ուղոն անդուրլի, պրովիսիրամլի դանցոլ, նեբիս մեր կվողանած հանդատ պասիտա, ես կավի վրատու ախանեմ ենք, հեկու արիսով սխալխուս սամարշում են, մերը խալխի սատայան ենք, ոտա, աման զանգաբրած են, դա ծամող տաղսյանդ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 աղ Մարդրած ուգտով այս ուղոշ կարտվել։ Մելած ես հեկցիարը գորի իղով։ Մելած հեկցիարը գորի իղով։ Երտխել ոս դախուտից էլ կոնդան մի ժիլի։ Ուղոր իկնեմ ուդա հիակցիարը Հայն հագիլաբարի կինում, հագիտքան սասամարլուզը, հատսական արմինքան սիգիտքի սասամարլուզը մետք խողոսը սետ գաղողիզանուտ, դրստավշիս տողեն հավիցի մոտխար են ստավը, սուլամինը դակմոսնան, սարածին Համշի ախալիսա դեղան են ազրով, սխանի շեղ ուդան սխանի ավերտմակ ասմանցք, հեզադա սաջմելի են ուղարդ պրիշիվ, դա մարդույթ պրիշիվ, կադիվանը, թվոն արիսի դաղնիշ, շաղբուրին պրիշի սարկերի դվոտ,
ესე იგი რომ მოეწონებინა და რომ ვთქვა კარგი ეს ბომბიო თქვენ გააკეთებდით და ეს რო დიდკილი თქვით რომ ეს რო მაშინ ხან თქვი გააკეთებდი რა რადგანი გააკეთეთ გამოსილება მქონდა დანაჯირა იყო მე არც კონგაჟურელი ვომ და არც პარდი და არც დიდ პარდის არც ამდენ მაგინას მარა სტალინისტი ხო იყავით სტალინისტი ვყავი და თელგარდელი სტალინ დამაგობდა ვომი მე იყო სოციალიზმი დაამყარა დემოკრატიაშილია მისი და ჩვენ მის ხან დამაგობდნენ და სტალინ და ვერ არგვიანო მონღოლები ნაპოლეონ კორსტიველი დამაგობს ფრანგები და ჩვენ ქართველი დეზამნებიანო ჩვენ თავობას ინტუმენტ. ხო არ ყოფილა მაშინ საუბარი თქვათ აი ხრუშოვი თუ მოკვდებოდა, მე რა რეაქცია იქნებოდა, რა მოხდებოდა? მე ჩვენთან არ ყოფილა მაგის საუბარი. მე ისე გუთქვამე ერთმანეთში. ხოა, ხრუშოვი არ ისე მოხდებოდა მანჩი. ეხლა მე თქვენ გადას იმაში მორდოვეთში ერთად იყავით არა? დიახ. პირადად ხო არ გორის მის ეხლა? ფიშლის ტრაქტორი? არა. ხო, არა, იყოს ხმან და. ნელელავია. ხო, ცოტა ნელელავია. მაგა ა? ვიღებ ხოლმე მაგას ანიშნებს. მორდოვეთში იყავით რა ერთად? მორდოვეთში. აი, იქ მორდოვეთში თუ იხსენებდა მე უკვე მელაძე. აი ამ ამბებს ასაპირებდე, როგორ აპირებდნენ ხუშოვის სიკვდილის შემდეგ. მელაძე დაინტერესებული იყო, რომ ვისგან იყო ეს გაცემას, ვინც ვითო, ვინ ჩაგვიშო. ოღონდ ეჭი ხონდა ჩვენთან ერთი მოთხოვილი იყო ებრაელი, მაგრამ მე ებრაელს დავაგვირდი და ებრაელებს საერთო ლაგერი გავსებული ყი. ებრაელს პოლიტიკური რეჟიმიდან არ მეგონა. მოდა. ეს ებრაელები მე იქ ძალიან უმეწონა ეს ხალხი. ახლოს დავიყავი და ამ ბათუმში იმდენი ვაშკაცური პირველი მომდა ვინახე, ვაშკაცური, რომ მე ახლოს მომობდა ვიტყვი რომ არ წინდა რომ მე ყოფილიყო მაგით გამგეთებელი საერთოდ. მოდა. ახლა დიდი მეგობრობა რა პატარა ხნის გარგულმანდილ და ეს მაშინ მქონდა ეს მეგობრო და შემდეგ უკვე ერე დავშორდი და ერთხელ გდევინახე თბილისში. მელანელზე მელაძე შევხვდით. ორსანჯელ შევხვდით ერთმანეთ. სოფელში ჩვენდა დაბაჯებული. რას ამბობდა? აი მე უკვე თვითონ გადასახლებული. თვითონ გადასახლებული? თვითონ უკვე როცა იქ იყავით, ციხეში ხო ერთად ისხედით თქვენ თუ არა? კი. ერთად ისხედით. აი ციხეში რასყვებოდა უკვე როგორ დამოგეკლა ხუშოვი რას ამბობდა, როგორ დამოგეკლა? არა, მე რო ვთქვა შენი ეს ბომბი დაწუნებული იყო, შენ და მაგთამაზე არ იყო საუბარი უკვე. უბრალოდ იმაზე იყო დაინტერესებული თუ ვინ ჩაგვიშვა. ხო. ხო. მე მართალია ვორიზელი მომისაჯენ, ვინდორვე. იმიტომ კონგავშილი მე არ ვიყავი, კი მითხრან თოფურიზებ რა დავარ შედი კონგავშილიო. იმიტომ რომ ვერ ვსწავლობდი კარგად მეთქი. ხო არ მეტყოდი ახლა კონგავშილი მიყვარდა და არ მიყვარდა. დიდად ვადი ზავცემდი მაგ. მე რაღაც მოგონილიან ვერ მიგონა ყველა. ხო, მაგაში მართალი ხარ. ნუ, სწავლობისას არ ვიყავი, კონგავშილში ვერ შევყავი. აუა თუ გარგა დაცხაკი ვსწავლეთ რა სულელ ყოფილიყავ ახლა აკადემიას ვერ დავთავრებ. როგორ დაგიჭირეს ერთი ეს მოგვიღებით რა? როგორ დაგიჭირდა დავხვა. ყველა შნოა მოსული რომ გამოცხადებით უშრებს კონცაჯი დონსვიაძის გვერდით. ესე იგი კავშირის სახლთან უფრო უნდა ეთქვა დონ ვიდრე დონსვიაძე ახლა თუ ქართველი ხარ ქართულად რა ვარ იქეთ. ივედი კინო თურმე საშვია საჯირო. ივადგენი არ მიშოვს კაცი. საშვი უმესი. ბატონო დავარებული ვარ უბნები. ასე საშვიო. მაშინ მაძო თან დამიჭირე ვარ, მაგრამ შენ უღანეს, რა თქინდა საშუალებში. საშუალო მეც არ მომწენა ეს საშუალო. ბოლოს ვიედა ვღაც რუსი აცხადე რა თქმა დილარად მომწენ საშუალო. ჩერჩი კიდე არ მიშოვდა, მე არ დადგა შენ იქიდან გამოსულა. საშუალო. ხო და. აი გავიგეთე. რომ მიხოთ რა გითხეს, რომ თქვენო ამას აპირებითო თუ? რომ მივედი რა მითხრათ. მე მიღან დიდი სამბეთ. ნაზიანი გვერდას რა შობა ხარ. ო მომძანდი. როგორ ხარ გოლეგი განლაბარიენ ისა გაგიჩია გოლეგი ბიოში მოდი ნაცნობი ხომარა და აი ჯერკა იმის მელაძის ბეროქია იმის კაბინეტში რომ შევიყვანენ სანჯოგრა მოფილოსფერო ნადირაძის მან თქვა გიყვანეთ იქ და თოფრიას კაბინეტში გამოდიებს ამგვარად რომ შევყოდე ცოტა მსხვილი გიმეჩვენა ხმით საუბრი ხო ხმით ეს მელაძე მიგონა ლადევენი ახლა რა ხდება ჩემთან ჩემთანზე როგორ დავზადებ კი აი ის გამხდარია უფრო აი უფრო მსხვილია ხმები ერთმანეთს გამე მე რენ ნუ რომ ნაღდათ მაგი შემოგზანილი უ ეკმეთკი მოყავშილა ხოდა რა უნდა მითხრას ახლა ჯერ გამომგითხა როგორ ხარ საგეთებ აკრი იმაში როგორ ხარ აქ ვიან ვითომ დიდი გულშემატკი ვარიო ახლა ჩემი ეს უნდა ვიახლა რა სიტუაციას მაძლებს იმ პასუხს ვაძლევ.
ხნეს ნადირაძე შამე ნადირაძე ცენტრ მოვანენა საუბრები მსაუბრები რავი ახლა ყველაფერი არის მახსოვსან დაძეს ვარ და მისახარ მამდა ჩემთან ვარ ვიდე მიყავს ჩამომთვალო მიუყვები და ჩამომთვალე რაც ნანთოსე მომდა სულა ხოდა ბოლოს გადაურაბალი გინდა თან ხედავ და ყავიში ძარტი ახსენო თან ნანთესაც არა ხოდა ბოლოს მეთხან ჩვენო ყველაფერი ვიცით მართლაც ყველაფერი ისოდი სადავადგი ფეხი ყველაფერი ისოდი ვის გოლავალიგა სოფელი ჯაგორი მოგიჯვარი აფია კორძილჩი გვიცხავ რუსი იყო ჩამოსული ყოფილი მაიორი მე რუსურ ფეხი იგი ქართული და რაც არქიტექტურა ზულოვარი იყო იდუმა იმა ჩვენ დამოგვწერა ისინი დაგვარ ხოდა ყველაფერი იცოდა გაგებე ჰა ყველაფერი იცოდა გაგებე ესე იგი სადაც ფეხი დავადგი ყველაფერი ისოდა ე ახლა გვინდა ჩვენ მაგფერიკი აგვია ახლა დამოგვიდებელი საქართველოს ე მაგფერიკი რა ქვია მაგნაირი გაგებე ინაურს ხوار დულაპარაკია თქვენთან ინაურს არა არის შეიძლება გიჯამები და ინაურს არ ცნობდი მაშინ 1000 მილიონი შემოდიოდა შე და რუსები იყვნენ ჩამოსულები მოსკოვიდან გამოძიებიდან უ ერთი აი წარმოსადები შეხედული გას ბუნდიგოვი იყო რა ინტერესებდა იმას იგი კონტროლი იყო ამინის როგორ ბიჯიოდა ძიება ხوار ინტერესებდა მოსკოვიდან ხوار იყო რამე კავშირები ხوار ქონათ მოსკოვთან ხوار ინტერესებდა რომაი ვერ გეგმა მოსკოვთან რა კავშირი უნდა ქონებოდა. თქვა თიქი და ხო არ იყო დაკვეთა. არა, მაგი არ ვიცი, ვერ გეტყვნობას რო კითხოსი მაგ. ხოლად ბუნდიგოი დაკონტროლებს თვითონ ამასაც, კაგენეს თანამშრომლებსაც. ერთხელ რაღაცა ის ქონდა ნადირაძეს ხელში, რაღაცა ქაღალდინა. დაადვა იქ და მივიდა მან და დახედა გადაგვეცა. აი ნადირაძე პატარა იყო ხოლად, აი ის ქნებოდა ასე ბოლმედრიანი კაცი. გააგიჟდა ნადირაძე, ეს პოლკოვნიკია ნადირაძე, ის მაიორია. მოდა მოყურეს ამ მართლა რუსო მაგას მოყურეს ნუ და კაცი კიდაღო კიდაღან გაგიჟდა მოკლედ ისე გვოხთად ვალე და იმისთვის მივხვდი რომ არც ნადირაძე არ იყო დიდი მოყვარული ამ ამის ოქია ამ ხრუშოვისა და ამ სწობის ვარ რა თქმა იანსამხურებოდა უნდა მონებაში გადიკაცებული გასა თქვენ როგორ უთხარით მე როგორ ამაფეთქებო ხრუშოვს როგორ დაუხატეთ გეგმა აი თქვენ მე გეგმა არ დამხადია მე რა ველი გეგმა ჯოზე ჩუგოვეთები და ძვასრიმენტი ახლა მე ადვილად არ მეძინე მაგრამ მე მაგრამ ახლა ძვასრიმენტი რა ადვილი არ ყოფილა ვარა განდერშე თვითონ მექვაბიშვილი თუ მექვაბიშვილთან ხო გილაპარაკიათ იმის შემდეგ არა პატიმრობის შემდეგ პატიმრობის შემდეგ ხო ეხლა მექვაბიშვილს ხო ხდებოდეთ მე პატიმრობის შემდეგ მექვაბიშვილს კი როგორ არის ხო თქვენაც საუბრობთ თვითონ ამ თემაზე გისაუბრიათ ამ თემაზე ნამდვილად არ ვთქვამს ერთხელ ჩვენი ახლობელი გარდაიცვალა და მე ველიდებოდი მასთან ყოფნას. იმიტომ რომ იმდანაც ციგოლგური შიში იყო რომ კიდევ რამე არ იფიქრონ თინა. მევიდა ერთხელ და მე რა შორი ჟანრი ხარ ბიშენ დავიძოთ ერთად. ხოდა? მე ყოველთვის სადაც შეხვდებოდი ყოველ ერთად ვიდებოდით. ხოდა? საუბრო ამ თემაზე ენას არ ამბობდა თულა. აბსოლუტურად. ისე ისოცხლე кайფი და პრომალი. ესე რამდენჯერ ქონდა თქვენ საუბარი ამ ხრუშოვის აფეთქებაზე და ამაზე იყო დაახლოებით 3 ვადღჯელი იყო და იგი იყო ეს ამ ძინანდება ყოველგვერდ ხო ერთწუთი ეს თავიდან ხო დავიწყოთ ხო ეხლა თქვენ მითხარით რამდენჯერ ქონდა საუბარი ხრუშოვის აფეთქებაზე და მეკაბიშვილზე ხო ძალიან იყო საუბარი მიახლოებით ძირთა თემა უტრიალებდა ამ ბომბის დამზადებას თუ სხვა რაღაცებიც იყო. სხვა რაღაცები შეიძლება კი იყო, რომელიც მე არ ვიცოდი, მაგრამ მე რაც ვიცოდი, აი იყო რაც ჩამოთავაზნენ, ნებსვი გავაკეთებენ თინა, რომ დაიძვნენ აგეჩვიცი და კონტაქტული კი მომივიდა, რომ დაიძვნენ. მე რა გავაკეთე საქმე. ვოლე ფორმა გავაკეთე, ყალიბი არ ამიღე. ხოდა. ზუმა შევინახე სადილას ჩამოვიდა შემდეგ მოსკოვიდან. ახან აქტივი მახარაძის მილიციის უბროსი იყო ვახტანგის ხრიბიშვილი კანშუბიშვილის უბროსი იყო ბიგოსას ხმაძის ხმაძის კაი ხალხი იყო აგენტი თუ დიარი იყო აჩხილიგენ ჩვენ საყრდენ ყველაფერი შეიძლება კინახ შემთხვევით იყო ეს რა ქვია ერთი მაში ქონდა მამაჩემს საძღვილო კაფსულები და ზეინან იყო ჩვენგან გამოძერწილი გამოწილი ადამიანის თავის ადამიანის თავი ხოდა რომიდან და იქ ჩვენთან ერთი მოხსებული ქალი იყო და იმას უნდა ეთქმე რომ მაგანა ვარ მოგიდოთ ხელი გлахოთ ხოდა ამ მან ვახტანგის ხრიბიშვილმა დაადანა თავის ქალი იმას რა ქვია თანაგებას და ჩვენთან ამის გამგეთებელი სულ ყوار გააკეთებდა რამეს იქი გადარჭა რომ იქ ქოთანი გიეჩხლა იმას იყო ეს კაფსოლებში ნახული
ესენი როგორ აპირებდნენ აფეთქებას? თქვენ რა გითხეს? რუსთაველზე უნდა აფეთქებინათ სპორტ სასახლეში და აი ჩვენ და არ თქვენი სონდე აფეთქებინათ, მაგრამ ჩვენ და ვოთალი მოგვიშენ ზოხაზავს მე არ ვიცი რა ქვია. ან მასუ მიაქცემ ნკურადობას იცავს და კი ეს ნახაზი მაშინ. კი არის ფენანახი მოხსნა ნახაზი. თქვენთან ხო არ ყოფილა საუბარი მაგას? არ შემდეგ არ გისაუბრებ? არა, მაღაზია მე არ ყოფილა. იმ ჩვენ და ხუთანჯელი ვიყავ და შეწნამ თამან საუბარი. ესე იგი, როგორ და თქვენ რო გითხრათ, თქო ბომბის გაკეთება თუ შეიძლება და სროლა თუ შეიძლება, ის აღარ უთქვამთ, სად უნდა გესროლათ? მე ვუთხარი, თუ ავაგათებნათ, კიდე შევსვიმენთ. ო, აგი იყო და აგი იყო. და კიდე შევსვით. მაგრამ უბრალოდ აბა არ გამოვიდა საქმე ახლა. გული ხო არ დაგწყდათ რომ ვერ ესროლეთ ხო შოს ბომბი? გული ახლა ვერ დაგწყდათ რომ მე ლაგერში რა ქვია მართლა ცხენი საჯმელი ვაჯან. ყველა გერმანი ხსნა რომ საბჭოში დიდი არ ქონდა ჩვენ თან იყო ერთი კანადელი უკრაინელი მეცნიერებათა დოქტორი მის იურიდიული მეცნიერებათა დოქტორი ინვალიდი კაცი იყო და აი კაცი იყო სხვა აი მან თქვა რომ საბჭოში დიდი არ აქვს დაახლოებით 30 წელი ფიზიკური წამება ხო არ ყოფილან რაღაც ესეთი დაკითხვა ფიზიკური წამება ჯობდა ვიდრე მაგია რა ქვია ფსიქოლოგიური იგი და კაცი შემოგზანა კიდე მასში რა ქვია გონია კაცი ზოგი ქურდობა ზოდობს ზოგი ვაშკა იმას მე სოფლიდან ჩასული კაცი ამ ბევრანებში კი მოვტყვილდი მაგრამ შემდეგ მაგრად გამოიყენე ეს კაცი მე თვით ეს დასეთ კაცს რო ეძახია ო დასეთ კაცს რო ეძახია ეს რომ სასამართლო რამდენი დღე გაგრძელდა 4 დღე გაგრძელდა მოთხრა. არც ერთხელ არ შემოუშვეს ხალხი? არა, მინდა შემოუშვენ, უბრალოდ აბსოლუტურად. ვიცი, აღნიშნე შეიძლება გარედან გიგვიდებდა მინდა კურსმანე, შეგინდა რა. შეგინდა რა კაცი არა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მოსწრებდა. რამე ესეთი ხო არ გამომრჩა რამე კითხვაში? რა ვიცი, ახლა მგონია რაფერი არ გამოჩენია და თუ საჯურვე იქნება, თუ შემაძუხებს, კიდო ახლა პატარა შეუძლოთ ვარ. არა, კარგად ხართ კაცო, რაფერი გიშოთ. სერგი მოკლედ ამ ერთი ლაპარაკის გულისთვის რამდენი წელი მოგისაჯეს? აა ზა ორი ღერი სიტყვის გავაკეთე ბონს ხო და ვესტრიმენტკი და არც ბონდი გვინახენ არც ვისია არც არამელი და ორი ძელი მომცა ისე 10 გამომიდანე მაგრამ როგორც პირველი შემთხვევა არაძურნა სამართლებრივი არ ყოფილვარ არადა შემშნული არ ყოფილარ და მიმაძერნი გავლენაში მოხდავოდა ამისათვის უმცირესა უდიდეს დაფარად უდიდესმა უმცირეს რა ვიცი მაი ვირდული კანონები მანდამენტს არ მესვის ხოდა გამომიდანი ორი ძველი მარ ის უმადი იმკეგელიას თქვენ სტალინისტი იყავით მაგრამ არც მელაძე და არც მექვაბიშვილი სტალინისტები არ ყოფილან არ არც ერთი მე არც კი ვიცოდი ჩვენი ასაკის ხალხი ყველა სტალინელები ვართ ახლა მაგები არც მეთაგილება და არც პანდამას მომაყოფენ თვითონ წონად გითხარით თუ ფრანგები ეგერ კორსტილი თამაყობენ და მონღოლები თუ მონღოლები ველური მონღოლები ჩინგიზხანი თამაყობენ რა სტალინ რა ძვარ უნდა მეყოთ როგორც რეკომიშული ამბობდა ხრუშოვზე რამეს თქვენთან საუბარში როგორია და ხრუშოვზე გაზეთები ვაჟელებული გასულს კურდლის სტალინა სტალინის პრუნელის კული და ჟუყარიცო დაო ენარიცო დაო თუ აფერიცო და სტულელი რაფერყავდი სათავეში და ან ჩვენ რეკომიშული რას ამბობდა ხრუშოვზე თვითონ რეკომიშული ცო ხრუშოვი ხრუშოვზე ხო ხრუშოვი ყურათ უნათული თელ საქართველოს ყურათ არ გავდა თუ ორ და მაშინ დარწმუნებული იყავით სულ ყველა რომ ხრუშოვ საქართველოს გადასახლება უნდა და? თელის გათვლილი დარწმუნებული იყო მაგაში თითქმის უმენდესო. საიდან ჩამოვიდა ეგ ამბავი? ვიღაც პანდემიებს ჩამოუდანია რომ სადღაც კრასნოტურინსკის ვორში კეთდა გაგეთდა ფინური სახლი ერთი 3 მილიონი თუ 4 მილიონი და ლია გრუზინა ხო ამ თელი ხმა გავრცელდა მაშინ. აჰა, გასაგებია. ყველა ჩინგი ივან შახაბასმა ან ორი შახაბასი ყოფილა სოციალისტი შახაბასი და იგი მაშინ იმ დროს რაიქ შახაბასი იმან გასახლდა кайვა დორო მაგრამ ამას რა უნდა და ჩვენ რაღაც სტალინი ამის ბიჯი არ დაიხსნა მინდა რა ქვია ციხიდან სტალინსაც ყოყოდა შვილეგერი მაშინ რა ქვია პატიმრობაში კარგი სიმპატიმრობის მერე აღადგინეს თქვენ იმას ინსტიტუტში პატიმრობის მერე აღარა ამათი მერე მეწოდე მერტ წლიანი სამსამზადებელი კურსი იყო მაგის ყური არ მაი პირიქით გამომადგა კიდე რაში გამოგადგათ? რაში გამოგადგა? მე რო ჩავერიცხა 19 ფულა დავაგროვე, 19 ფულიანები ირიცხებოდა და სამა დავაგროვე 19 ფულა. რა ხან მე ჩავერიცხა, ესე იგი ორი ჩემი ხაზრი და ჩარიცხა. აა. ეხლა რეპრესირებულის პენსიას ხო არიღებთ? ხებულა, ბორუნდა ხო და რა.
ეს სასამართლო კონდა თუ როგორ იყო? ალბათ რა თქმა უნდა ვინც იყო რეპრესირებული განვიდა ეს როგია და ხოდა ნამაში საღაშო დასო უმადლი რომ მე მაშინ ქიანას იუსტიციის მინისტრი იყო და ეს ჩამოამირეჯიბი და ნანა ღობერძე მისულან და მოიწვიენ ამ რეპრესირებული ხალხი და პენსიის დანიშვნა რაღაც ასოცილა არის ხოდა შემდეგ შევარნაძესთან შესულან და შევარნაძესთან ვახსად ვომის ხალხიო და ახლა ებრილე და დავი ჩამოვიღენ 45-ზე მაინც ბანდობელი ვარ და იმ ბანდაზესთანაც კითხვი რომ ხალხმა შესწირა თავი ამ კულმინაციაში მუშაობა სამაზე და 14 ლარი ზრდი უნიშნენ და მე ორი წელი დავჯექი მოგულა ფრუჩოს ვენტკი და მე და მომნელა რა მაგრამ მე მიხდებოდა მისია ხო აგი პალო რა მადლობა ახლა სწორედ და ასე ხალ ძალიან ბიჭო რა ხალ ძალიანი რა სამ კაც არაფერი ყველაფერს ეს რიქშია მე თვითონ ტოლელი ვარ აგერა არა უშავს რა სამ კაც მაგას ყურადღებას დუმი აქცენტ აი თო ხომ არა პერები გას გადაიღო ბანანა აი გადაიღო უკანა გადაგვიღე თუ გინდა არ გადაიღოს კაც გინდა ესე გავიაროთ ირაკლი ჩვენ ზურგი და გადაგვიღო ხო გინდა მე საით გავიაროთ მითხარ და ისე გადაგვიღო სამი საიტზე, საიტზე დაღალი ჩავაგარდოჩკო. აი, წავიდა. მე აქეთ დავდგები, ესე. ხო, აი, წავით. აი, ეს გავყვეთ და მოკლედ ესეთი ამბები გქონდათ კაცო ხუშოთან. 2 წელი კი ღირდა 45 ლარად ესე იგი რა. არა, მორო და ის უნდა 2 წელი და 45 ლარი. აი, ხალხს კაცო 14 ლარი აქვს გენტკვის არის და. ისე მართლა მთელი საქართველო კი იყო სტალინისტი მოიდროს. იგაც.